თუ ვთქვათ, არ ვიცი, რა ვიცი, ისახართ ჯონ ვეინია რაღაცა, რომ ო იარაღ უცებ ამოიღოთ. ხელის დატაცების დროს თუ პირდაპირ ამაში არ ჩაჯდა ხელი და ზემოდან მოკიდეთ. აი როგორ მინდა დაგანახოთ, რომ აი ამაზე თუ მოკიდეთ ხელი ზემოდან, მერე იმას ვეღარ მიწვდებით რა, გამოსაწევს თვითონ კავამდე ვეღარ მივა ხელი. ამიტომ თუ ესა გაქვთ და ეგეთი სწრაფსროლელი ხარ და ეგეთი სიტუაციები გაქვთ, უნდა დაამუღამოთ, რომ იარაღს ზემოდან კი არ უნდა დატაცოთ, უნდა მოკიდოთ ხელი აი ასე წინ უნდა მიასრიალოთ რა, ანუ პირდაპირ უნდა ჩასვათ. ესე ვერ დატაცებთ. ან თუ დატაცეთ და ყოჩაღ რა, ესე იგი თვალი კიდე სხვაგანა გაქვთ, რომ ეს დაინახეთ, რომ ესეთია. ნუ ყველა ვარიანტში. ზემოთ რაც შეეხება აი რაც მოძრაობს, მოდი ზემ ჭიდი გამოვიღოთ. იარაღი რო სროლად რჩება, აი ესე.